წაუდობისა და დასჯის შემთხვევები ჯანმრთელობისა და განათლების უფლების რეალიზაციასთან დაკავშირებული პრობლემები გაუმართავი ინფრასტრუქტურა. ომბუდსმენის აპარატმა მართლმადიდებელი ეკლესიისა და მუსლიმანური კონფესიის დაქვემდებარებაში არსებულ ბავშვთა პანსიონებში ჩატარებული მონიტორინგის შედეგები გაასაჯაროვა. ომბუდსმენის თქმით, რამდენიმე პანსიონში ვადაგასული და უხარისხო საკვები აღმოაჩინეს. ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობა მთელი ქვეყნის მასშტაბით სულ 7 პანსიონში შემოწმდა, მათგან 4 აჭარის ტერიტორიაზეა. სოფელ ფერის წმინდა მატათა მოციქულის სახელობის ფონდის პანსიონი, ქართველ მუსლიმთა კავშირის სოფელ ფერის გოგონათა პანსიონი, ქართველ მუსლიმთა კავშირის სოფელ ფერის ვაჟების პანსიონი და ქართველ მუსლიმთა კავშირის ქობულეთის ვაჟების პანსიონი. მონიტორინგის შედეგად გაირკვა, რომ მონიტორინგის მომენტში ფერის ვაჟთა, ფერის გოგონების და ქობულეთის ვაჟთა მუსლიმურ პანსიონებში არ გააჩნდათ ბენეფიციართა პირადი საქმეები. ანგარიში 2015 წლის 23 თებერვლიდან 15 მარტის პერიოდს მოიცავს. აქ იყო რა თქმა უნდა ჯანმრთელობის უფლების რეალიზაციასთან დაკავშირებული საკითხებზე პრობლემები, რომელიც უკავშირდება განათლების უფლების რეალიზაციას, დოკუმენტების წარმოებას და ხშირად იყო შემთხვევები, როცა დოკუმენტების გარეშე უწევდათ ბავშვებს ცხოვრებამ და ქცეულებებში. უპრობასთან დაკავშირებით იყო რამდენიმე შემთხვევა, როცა საუბრობდნენ ძალადობის და დასჯის შემთხვევებზე, ასევე შეიძლება ცალკე გამოიყოს ყვების უსაფრთხოების საკითხები. გამოაჩინეთ რამდენიმე პანსიონატში ვადაგასული და უხარისხო საკვებიც კი, და აქ რა თქმა უნდა შეიძლება ითქვას, რომ კაცრად და სერიოზულად დგას პირობების საკითხი, ანუ პირობები რიგ შემთხვევებში არ შეესაბამება ბავშვთა ზრუნვის სტანდარტებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს.